თბილისის მერიაში კი შესაძლოა საკადრო ცვლილებები გაგრძელდეს. დედაქალაქის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის თავთანდილ სუდაძის სამსახურიდან წასვლის შემდეგ ვრცელდება ინფორმაცია, რომ თანამდებობას დავით ნარმანიას პირველი მოადგილე გიორგი სოლომონიაც დატოვებს. პარალელურად დედაქალაქის მთავრობის საქმიანობას სახელმწიფო აუდიტის სამსახური სწავლობს. უკავშირდება თუ არა ეს მოვლენები და საკადრო ცვლილებები ერთმანეთს და რა შეფასებები კეთდება? გენოსი ხმაშველი ჩაგორთება პირდაპირ ეთერში დეტალებით. გენო, მოგესალმები და გისმენთ. გიორგი სოლომონია სამსახურიდან გათავისუფლებას თბილისის მერია ოფიციალურად ამ მომენტამდე არ ადასტურებს, თუმცა საკრებულოს ოპოზიციური ნაწილი დარწმუნებულია, რომ ინფორმაცია სიმართლეს შეესაბამება. სოლომონია მერის მოადგილის თანამდებობაზე ქალაქის კეთილმოწყობის მიმართულებას კურირებს. გუშინ ამ სამსახურის უფროსმა ავთანდილ სუდაძემ თანამდებობა დატოვა. ეს იმ ფონზე ხდება, როცა დედაქალაქის მთავრობაში აუდიტის სამსახურია შესული. კეთილმოწყობის სამსახური კი ერთ-ერთია, რომლის საქმიანობასაც ლაშა თორდიას უწყება სწავლობს. საკრებულოს ოპოზიციური ფრთისგან განსხვავებით უმრავლესობა ში მათი საქმიანობით დადებითად აფასებენ. ის რაც უნდა გაკეთებულიყო 3 წლის მანძილზე, 4 წლის მანძილზე შეუძლებელია გაკეთდეს 6 თვეში და 7 თვეში და თუნდაც 1 წელიწადში. ამიტომ რეალობა ეს არის და მე ამ ხელიდან გამომდინარე ვსაუბრობ. მე არ ვსაუბრობ იმაზე, თქვათ ავთანდილ სუდაძის სამსახურში იყო დარღვევა, არ არის დარღვევა, ეს სხვა საკითხია. მოდით ამაზე ჩვენ შესაბამის კომპეტენტურ ორგანოებს მოუსმინოთ და მათ დაუთმოთ, თქვათ, ასპარეზი და ისინი უკეთესად შეაფასებენ აღნიშნულ საკითხს. როდესაც კეთილმოწყობის სამსახურის მუშაობა არ იქნა შეფასებული დადებითად და ყოველ შემთხვევაში მოსახლეობა და ოპოზიცია ამას ასე აფასებს და ამას შეეწირა აღნიშნული სფეროს ხელმძღვანელი, რა თქმა უნდა გაინაწილოს პასუხისმგებლობა იმ ვიცემერმა, რომელსაც ევალებოდა კურაცია, ხო, აღნიშნულ სფეროზე, და ეს სრულიად მოსალოდნელი არის. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მერიამდე თბილისის საკრებულოს 2012-2014 წლების საქმიანობა შეისწავლა. მაკონტროლებელი ორგანოს ანგარიშის მიხედვით გარკვეული დარღვევების გამოიკვეთა და საქმე მთავარ პროკურატურაშიც გადაიგზავნა. თემაზე კომენტარისგან გუშინ საკრებულოს უმრავლესობის წევრებმა თავი შეიკავეს, თუმცა დღეს სპეციალური ბრიფინგი გამართეს და განაცხადეს, რომ აუდიტის მიერ გამოვლენილი დარღვევები წინა მოწვევის საკრებულოს საქმიანობას ეხება. საქმე ისაა, რომ თბილისის ახალი მოწვევის საკრებულო 2014 წლის მეორე ნახევრი დაყავს. მანამდე კი დაახლოებით 10-11 თვის განმავლობაში საკრებულოში უმრავლესობას ნაციონალური მოძრაობა შეადგენდა, თუმცა საკრებულოს თავმჯდომარე ქართული ოცნების წევრი იყო. დღეს კი აუდიტის ანგარიშის შედეგებში ორივე პარტიის წარმომადგენელმა მხოლოდ კონკურენტის კანონდარღვევები დაინახა. ჩვენი მოსვლის დღიდან არათუ გაიზარდა საპრემიო ფონდი, ჩვენ უმრავლესობის დეპუტატებმა მოსვლისთანავე უარი თქვით პრემიებზე. ყველასათვის ცნობილია, რომ ახალი მოწვევის საკრებულო საქმიანობა შეუდგა 2014 წლის ივნისის თვეში. შესაბამისად 2012, 2013, 2014 წლის პირველ ნახევარში გამოვლენილი დარღვევები ეხება წინა მოწვევის საკრებულოს და მათ საქმიანობას. არ ვაპირებთ ამ კინკლაობაში ჩართვას. საზოგადოებამ კარგად იცის, რომ 2013 წლის ივლისის შემდგომ ქართული ოცნების უმრავლესობა იყო საკრებულოში შეხიაშვილის მეთაურობით, რომელიც მუდმივად ცდილობდნენ მერის საქმიანობისთვის ხელის შეშლას და ამის პარალელურად არავიწყდებოდათ საკუთარი თავისთვის გაზრდილი ოდენობით თანხების დახარჯვა საკუთარი კომფორტისთვის. კიდევ ერთი თანამდებობის პირი, რომლის მერიიდან წასვლაზე იყო საუბარი, გიორგი არეშიძეა. გუშინ მედია მისი განათლების დამადასტურებელი საბუთის და იმ უნივერსიტეტს ეძებდა, სადაც ისწავლობდა. უფრო ადრე მისი სახელი მეგობრის ტენდერში გამარჯვებას დაუკავშირდა. ვიცე-პრემიერმა კახიკალაძემ დღეს გიორგი არეშიძის წინააღმდეგ არსებულ პროცესებს მიზან მიმართული კამპანია უწოდა, თუმცა შექმნილ ვითარებიდან გამომდინარე თანამდებობის დატოვებისკენაც მოუწოდა. მაგრამ როგორც არეშიძის პრესპიკერმა 2020-ს განუცხადა, ის თანამდებობაზე რჩება და მუშაობასაც აგრძელებს.